გაზღვევის სფეროს სამართლებრივი მოწესრიგების შესწავლის აქტუალობა განპირობებულია იმ ობიექტური და სუბიექტური წესრიგის გარემო ფაქტორებით, რომლებიც აშკარად მკაფიოდ ფესვგადგმულია დღევანდელ რეალობაში. იმდენად, რამდენადაც დაზღვევა ეს არის სოციალურ-ეკონომიკური ურთიერთობების სფერო, რომლებშიც თავმოყრილია და აკუმულირებულია მოსახლეობის მთლიანობაში, ინდივიდების განკერძოებით და სახელმწიფოს ინტერესები, აქედან გამომდინარე, ეჭვგარეშე არც დგას მისი ადეკვატურად შესატყვისი სამართლებრივი მოწესრიგების საჭიროება. იმის და მიუხედავად, რომ არც თუ ცოტახანია, რაც საქართველოს სამოქალაქო ბრუნვის ბაზარზე ფეხი მოიკიდა და ვითარდება დაზღვევა, მაინც უნდა აღინიშნოს, რომ სადაზღვო საქმიანობის მომწესრიგებელი სამართლებრივი ბაზა ბოლომდე არ არის ფორმირებული და შესწავლილი და თანაც უკვე არსებულსაც უამრავი ხარვეზი გააჩნია. მინდა შემოგთავაზოთ დაზღვევის სფეროში ისეთი გავრცელებული ინსტიტუტების განხილვა, როგორიცაა სუბროგაცია და რეგრესი. სუბროგაცია, ლათინური სიტყვა subrogatio, ინგლისურად subrogation, და ნიშნავს: პირველი, ძველ კანონში ნაწილობრივი დამატების შეტანას. მეორე, ზიანის ანაზღაურების შესახებ დამზღვევის უფლების გადასვლა მსხვერპლზე. მესამე, ერთი კრედიტორის შეცვლა მეორეთი ან ერთი საგნის მეორეთი ჩანაცვლება. უფრო ფართოდ რომ გავშალოთ სუბროგაციის ცნება, შეიძლება წარმოვიდგინოთ ამგვარად: სუბროგაცია, ესე იგი, მოთხოვნის უფლების გადასვლა მზღვეველზე, რომელმაც გასცა სადაზღვევო ანაზღაურება. ანუ მოითხოვოს მზღვეველმა ზიანის ანაზღაურება იმ პირისაგან, რომელიც პასუხისმგებელი არის ამ ზიანზე, მაგრამ მოითხოვოს მხოლოდ და მხოლოდ ანაზღაურებული თანხის ფარგლებში. სუბროგაცია, შეიძლება ითქვას, არის ერთ-ერთი შემთხვევა კერძო სამართლებრივ ურთიერთობაში, სადაც ადგილი აქვს კრედიტორის შეცვლას. აღნიშნულ ტერმინს უმთავრესად იყენებს ანგლო-ამერიკული სამართლებრივი სისტემა, ხოლო ცივილური სამართლის სხვა სისტემებში ხვდებით cessio legis, და იგი გამოიყენება იმ პროცესის აღსაწერად, როდესაც ერთი მხარე იკავებს სხვა პირის ადგილს იმგვარად, რომ მას შესაძლებლობა აქვს განახორციელოს ამ უკანასკნელის უფლებები მესამე პირების მიმართ თავის სასარგებლოდ. თანამედროვე კერძო სამართალში სუბროგაციის განვითარება დაკავშირებულია სადაზღვო კომპანიების აქტიურ მონაწილეობასთან. სწორედ ისინი მიმართავენ იმ თანხის ანაზღაურების თაობაზე მესამე პირებს, რომელიც მათ უკვე მას ანაზღაურეს დამზღვევს. ზუსტად ასეთი სახით აღმოცენდა სუბროგაცია განვითარებული ქვეყნების სადაზღვო პრაქტიკაში. გერმანიაში, გერმანიის სამოქალაქო სამართალში სუბროგაციის ფორმები არ არის დაკონკრეტებული. ამით აიხსნება სწორედ აღნიშნული ინსტიტუტის ნაკლებ ცნობადობა თუნდაც საქართველოს სამოქალაქო სამართალში, რომელიც ფორმირებულია სწორედაც, როგორც ვიცით, გერმანული სკოლის განუზომლად დიდი ზეგავლენით. ქართველი კანონმდებელი ამ ტერმინს არ იყენებს, თუმცაღა მისი ეტიმოლოგია განვრცობილია საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 822 მუხლში, რომელსაც ქვია ზიანის ანაზღაურების მოთხოვნა მესამე პირისაგან. აღნიშნული მუხლის პირველი ნაწილის თანახმად, თუ დამზღვევს შეუძლია ზიანის ანაზღაურების თაობაზე მოთხოვნა წაუყენოს მესამე პირს, მაშინ ეს მოთხოვნა გადადის მზღვეველზე, თუ კი ის უნაზღაურებს დამზღვევს. საჭიროა აქვე აღინიშნოს, რომ საქართველოს სამოქალაქო კოდექსის კომენტარში 822 მუხლის განმარტებისას აღნიშნულია შემდეგი:
832 მუხლის პირველი ნაწილის თანახმად მოთხოვნის უფლების ასეთ გადასვლა ცნობილია სუროგაციის პრინციპის სახით. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით სუროგაციის პრინციპის დასახელება ალბათ უფრო ტექნიკური ხასიათის ხარვეზია და მას შეიძლება მივაწეროთ. რა თქმა უნდა, სწორი იქნებოდა ტერმინი სუბროგაციის მოხსენიება, რადგანაც სუროგაციასა და სუბროგაციას შორის განსხვავება საკმაოდ აშკარაა. სუროგაციის ინსტიტუტი განვრცობილია საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 264 მუხლში და ამ შემთხვევაში კრედიტორი კი არ იცვლება ვალდებულებაში, არამედ შესრულების ჩანაცვლებასთან, ან მის ვადამდე შესრულებასთან გვაქვს საქმე. რაც თვალთლივ განასხვავებს მას სწორედ სუბროგაციის ინსტიტუტისგან. სუბროგაცია გახლავთ ერთ-ერთი სამართლებრივი საშუალება, რომელიც არის შეუცვლელი პრინციპი დასღვევაში და იგი ემსახურება მიყენებული ზიანის ანაზღაურების დროს უფლებამოსილი პირის ინტერესების დაცვას. დამზღვევი, რომელმაც მიიღო კუთვნილი სადაზღვევო ანაზღაურება, უმრავლეს შემთხვევაში ინტერეს კარგავს შემდგომ განვითარებულ პროცესებზე. შედეგად, ზიანის მიმყენებელი შეიძლება გაექცეს თავის პასუხისმგებლობას, ვინაიდან მისგან მოთხოვნის უფლება ზიანის ანაზღაურებაზე გააჩნდა დამზღვევს. მხოლოდ სუბროგაცია უზრუნველყოფს მზღვეველისათვის ზიანის მიმყენებლისაგან ანაზღაურებული თანხის უკან გამოთხოვის უფლებას, რომელიც ამით მზღვეველს უმსუბუქებს პასუხისმგებლობის ტვირთს. შესაბამისად, დამზღვევმა უნდა უზრუნველყოს უფლების სრულყოფილად გადაცემა მზღვეველზე, რათა ამ უკანასკნელმა მოახდინოს მისი რეალიზაცია. წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 832 მუხლის პირველ ნაწილში დათქმულია: თუ დამზღვევი უარს იტყვის მესამე პირის მიმართ თავის მოთხოვნაზე ან მისი მოთხოვნის უზრუნველყოფის უფლებაზე, მაშინ მზღვეველი თავისუფლდება ზიანის იმოდენობით ანაზღაურების მოვალეობისაგან, რამდენიც მას შეეძლო მიიღო თავისი ხარჯების ასანაზღაურებლად უფლების განხორციელებასთან ან მოთხოვის წაყენებასთან დაკავშირებით. დღესდღეობით ძალზედ მნიშვნელოვანია და არც თუ ისე ინტერესმოკლებული სუბროგაციის არსი და მისი განვითარების დინამიკა. სუბროგაციის ინსტიტუტი ფართოდ გამოიყენება პრაქტიკაშიც. იდელსონი თავის ნაშრომში სადაზღვო სამართალი განიხილავდა სუბროგაციის ინსტიტუტს ისეთივე ანალოგიური ფორმით, როგორც ის თანამედროვე სამართალშია ცნობილი და წარმოდგენილი. მზღვეველზე დამზღვევის მოთხოვნის უფლების გადაცემა მესამე პირის მიერ ზიანის მიყენების გამო გათვალისწინებული იყო აგრეთვე რუსეთის ფედერაციის ადრე მოქმედ სამოქალაქო კოდექსშიც. თუმცა უფლების ამგვარი გადასვლა, როგორც სუბროგაცია, მიმართებით არსებობდა სხვაგვარი განმარტება იურიდიულ საქართველოს რეალობაში. ტერმინმა სუბროგაცია ვერ ჰპოვა ასახვა სამოქალაქო ბრუნვაში. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ საქართველოს სამოქალაქო კოდექსი სამწუხაროდ არ განსაზღვრავს ამ ტერმინს და მის ადგილს. იგი მხოლოდ მოიაზრება სადაზღვო ინსტიტუტის ჩარჩოებს შორის. იბადება კითხვა: და მაინც რისთვის არის საჭირო სუბროგაციის არსებობა? როდესაც დგება სადაზღვო შემთხვევა, სუბროგაცია ხდება თავისებური სამართლებრივი დაცვის გარანტია სადაზღვო კომპანიისათვის. ხშირია შემთხვევები, როდესაც დამზღვევმა მიიღო რა სადაზღვო ანაზღაურება, მისთვის უკვე ინტერესმოკლებულია თუ რა მოხდება შემდგომ. ყოველივე აქედან გამომდინარე, დიდია იმის ალბათობა, რომ სადაზღვო შემთხვევაში მონაწილე ბრალეული მხარე აღმოჩნდება ბრჭყალებში, რომ თქვათ, დაუსჯელი. სწორედ სუბროგაცია უზრუნველყოფს მის პასუხისმგებლობას მომხდარ ზიანზე
და ამით ამსუბუქებს მსხვერპლის მიერ ვალდებულების შესრულების გამო ნაკისრ ტვირთს. უნდა აღინიშნოს, რომ სუბროგაციის ინსტიტუტი იცავს როგორც დამზღვევს, ისე მზღვეველის უფლებებსაც. დამზღვევი ამით თავისუფლდება ყველა იმ ზედმეტი სირთულეებისაგან, რომელიც შეიძლება მოყვეს სადაზღვეო შემთხვევის დადგომაში ბრალეულ პირთან ურთიერთობას. ხოლო მზღვეველი სუბროგაციის წყალობით ზოგავს თავის სადაზღვეო რეზერვებს, რომელიც გამოიყენება სადაზღვეო ანაზღაურების